ტელეკომპანია მეცხრე არხ საკაბელო კომპანია სუპერტი იგივე ყოფილი აი ეტიქსელსი ჩართვაზე უარსეუბნება. წერილში ნათქვამია რომ ამჟამად კომპანიას არხების რაოდენობის გაზდის ტექნიკური საშუალება არ აქვს. 40-მდე უცხოური არხიდან კი ვერცერც ვერ ამოაგდებს. მედია ექსპერტები ინფორმაციის მრავალფეროვნების აუცილებლობაზე საუბრობენ. საკაბელო კომპანია სუპერტივიში კი მეცხრე არხის ჟურნალისტები დირექტორთან არ დააკავშირეს. Supertivis წერილში ნათქვამია რომ კომპანია მაღალ რეიტინგული უცხოური არხების შემცირების ხარჯზე მეცხრე არხის ჩართვას მიზანშეწონილად არ მიიჩნევს. Საკაბელოს ქსელში ინდური ფილმების პოკერის რამდენიმე სპორტული და მუსიკალური არხით შედის. ჩვენ მთელი დღის განმავლობაში ვცდილობდით საკაბელო კომპანიის დირექტორთან გასაუბრებას, მაგრამ გიორგი ხორხელთან არც კომპანიიდან და არც მისი ოჯახიდან შეგნებულად არ დაგვაკავშირეს. მედია ექსპერტ ლაშა ტუღუშის აზრით მსგავს საკითხებზე უარის თქმა საკაბელოების მხრიდან ხშირ შემთხვევაში პოლიტიკური მიზეზებით არის განპირობებული. ეხლა ამ კონკრეტულ სიტუაციაზე ვერ ვიტყვი, მაგრამ როგორც წესი, ეს მიზეზი არის პოლიტიკური ხასიათით, როცა არ უნდათ განსხვავებული კრიტიკული ხასიათის, არაკონტროლებადი ხასიათის მედიები მიუშვან მაყურებელს. ტელეკომპანია მეცხრე არხის გენერალური დირექტორი კახა ბექაური ამბობს, რომ სუპერტივის გარდა მეცხრე არხის ჩართვაზე არაოფიციალურად უარი თითქმის ყველა საკაბელო ტელევიზიამ თქვა. მიზეზად კი პირად საუბრებში ხელისუფლების მხრიდან ზეწოლა დასახელდა. ჩვენ წერილში დავწერეთ, მივწერეთ მათ და არამარტო მას ყველას, რომ თუ რაიმე ტექნიკური პრობლემა აქვთ და ვერ თავენ რაიმე ტექნიკური მიზეზის გამო მეცხრე არხს, გვითხრან ჩვენ ეს პრობლემები და ჩვენ ამ პრობლემას მოუგვარებთ. ანუ ჩვენ შეგვიძლია, ანუ მოვაგვაროთ, დავეხმაროთ მათ ტექნიკურ გადაიარაღებაში, რაც ხელს შეუწყობს, რომ მათ მეტი არხი ჩასვან პაკეტში, მაგრამ ამაზე გამოხმაურება არ არის მათგან. პირდაპირ გვითხრეს, რომ დღეს არ გვაქვს შესაძლებლობა და ამიტომ არ ხსნავ. სუპერტივის აბონენტების ნაწილს მათ საკაბელო ქსელში ახალი არხების დამატებასთან დაკავშირებით ასეთი პოზიცია აქვთ. ერთის მაგივრად ხო, მაგის მაგვრად გვინდა. ახალი რაც კარგი იქნება, ყველაფერი გვინდება სწორად. მედია ექსპერტების აზრით ერთადერთი გამოსავალი არხები, რომ საკაბელო კომპანიებისგან არ დაიბლოკოს საკანონმდებლო ცვლილებებია, რომლის მიხედვითაც საკაბელო მაუწყებლობები ტელეკომპანიებს, რომლებიც თავიანთ პაკეტს უსასყიდლოდ სთავაზობენ, საკუთარ ქსელში გაატარებენ.